მოგესალმებით. ჯობს თავისუფლებისათვის ცოლაში მოკვდე, ვიდრე მოკვდე მშვიდობიან მონობაში. დღეს ასეთი საინტერესო დევიზის მქონე პორტუგალიის შემადგენლობაში მყოფ მეორე ავტონომიაზე, კერძოდ აზორის ავტონომიურ რეგიონზე ვისაუბრებთ. აზორის კუნძულები ქმნიან არქიპელაგს ატლანტის ოკეანეში, რომლის 9 მთავარი კუნძული კუნძულთა 3 ჯგუფს ქმნის და პორტუგალიის დასავლეთით დაახლოებით 1600 კილომეტრზე არის გადაჭიმული. ავტონომიის ოფიციალური ენა პორტუგალიური, უდიდესი ქალაქია პონტა დელგადა, სადაც განლაგებულია რეგიონის აღმასრულებელი ხელისუფლება, მასთან დედაქალაქის სტატუსს ინაწილებენ ჰორტა საკანონმდებლო ხელისუფლებით და ანგრადე ჰეროისმო სასამართლო ხელისუფლებით. აზორის კუნძულებს თავისი კლიმატისა და ბუნებრივი სილამაზის გათვალისწინებით ევროპის ჰავაისაც უწოდებენ და მართლაც ჰავაის მსგავსად აზორის 9 კუნძული გვთავაზობს საოცარ პეიზაჟებს, საოცარ გარემოს, ატლანტის ოკეანესთან სიახლოვეს და გარე აქტივობების ფართო სპექტს, მაგალითად თუნდაც ისეც, როგორიც არის ვეშაპებზე დაკვირვება, რაც მიმზიდველს და საინტერესოს ხდის მოგზაურებისათვის. ხოლო მისი კონსტიტუციური მოწყობა ასევე განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, საინტერესოა სახელმწიფოს ტერიტორიული მოწყობით დაინტერესებული სხვადასხვა კატეგორიის სპეციალისტებისათვის. ეს ავტონომიური რეგიონი ბევრი საინტერესო თავისებურებით გამოირჩევა. კერძოდ, მხოლოდ ამ კუნძულებზე შეგიძლიათ ნახოთ ჰავაისა და ისლანდიისათვის დამახასიათებელი გარემო პირობები ერთდროულად. საინტერესოა იმითაც, რომ ტრადიციულად აზორის 9 კუნძულიდან თითოეულს მინიჭებული აქვს თავისი ფერი, ასე მაგალითად ტერცეირა იასამნისფერია კუნძულზე შენობების მეწამული ფასადების გამო, ფაიალს ჩვეულებრივ ლურჯ კუნძულს უწოდებენ, რადგანაც მის პეიზაჟებს ფარავს ჰორტენზია, გრაციოსა თეთრია, რადგან მას აქვს ბევრი თეთრი კლდე და ასე შემდეგ. აზორები ცნობილია იმითაც, რომ ოკეანის ფსკერიდან თუ დავიწყებთ ათვლას, აზორის მთები მსოფლიოს ყველაზე მაღალ მთათა სისტემებს შორის შეგვიძლია მოვიხსენიოთ. ეს მთები წარმოშობილია 1766 ვულკანიდან, რომელთაგანაც მხოლოდ 9 არის აქტიური. საინტერესო ფაქტია ისიც, რომ ერთ-ერთი ვერსიით აზორებს სახელი ეწოდა ფრინველის ასტორის საპატივცემლოდ, რომელსაც აზორებზე პრაქტიკულად არ უცხოვრია. თუმცა უნდა ითქვას, რომ ამ ადგილსა დასახელების წარმოშობის სხვადასხვა ვერსიებიც არსებობს, რომელზეც ბუნებრივია აქ არ ვისაუბრებთ. ფიქრობ, საინტერესოა ის გარემოებაც, რომ აზორები ერთადერთი რეგიონია ევროკავშირში, სადაც მოყავთ ჩაი კომერციულ საფუძველზე, ასევე მოყავთ ყავა, ასევე ანანასის პლანტაციები და იგი ასევე ცნობილია ყველისა და ღვინის წარმოებით, ისე როგორც ნამდვილი სამოთხეა გოლფის მოყვარულთათვის და მხოლოდ ალგარვეში, ალგარვე რომ ავიღოთ, მასზე 40-ზე მეტი გოლფის მოედანი და გოლფის კურორტია. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი, რასაც ამ ავტონომიასთან დაკავშირებით შეიძლება შევხვდეთ, არის ის, რომ სწორედ აქ შეხვდნენ 2003 წლის მარტში ერთმანეთს პრეზიდენტი ჯორჯ ბუში, პრემიერი ტონი ბლერი და ესპანეთის პრემიერი ხოსე მარია აზნარი ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალების ბაზაზე და პრაქტიკულად გამოაცხადეს მზადყოფნა გაეროს თანხობით თუ მის გარეშე ერაყში ომის დაწყების შესახებ. აღნიშნული საინტერესო ფაქტები ერთგვარი შესავლისათვის, რაც შეეხება ძირითად თემას. დავიწყოთ იმით, რომ აზორების არქიპელაგი, როგორც პორტუგალიის შემადგენლობაში მყოფი ავტონომიური რეგიონი, ატარებს საჯარო სამართლის იურიდიული პირის ხასიათს და აზორის განსაკუთრებული პოლიტიკური, ადმინისტრაციულ-სამართლებრივი რეჟიმი ეფუძნება მის გეოგრაფიულ, ეკონომიკურ და სოციალურ მახასიათებლებს და კუნძულების მოსახლეობის ისტორიულ მისწრაფებას ავტონომიისაკენ. აზორებში ავტონომიის პირველი მოთხოვნები წარმოიჭრა 1820-იან წლებში, როდესაც ლიბერალები აუჯანყდნენ ცენტრალურ ხელისუფლებას, რომელიც იმ დროს მდებარეობდა კუნძულ ტერცეირაზე. თუმცა, როგორც სპეციალისტები ამბობენ, ეს იყო მოთხოვნები ავტონომიაზე პრაქტიკულად არა მატერიკული პორტუგალიისაგან, არამედ უფრო პროტესტი ცენტრალური აზორების წინააღმდეგ. აზორისა და პორტუგალიის მთავრობები შეთანხმდნენ კუნძულთა 3 ოლქად დაყოფაზე. აზორის ავტონომია საბოლოოდ ინსტიტუციონალიზებული იქნა 1895 წელს მთავრობის განკარგულებით ჰინცო რიბეიროს რეჟიმის დროს. ამიტომ ნაკლებად დემოკრატიული ბუნების არსებობის გამო აზორების იმდროინდელ ავტონომიას არ თვლიან თანამედროვე ავტონომიურ სისტემად.
მატერიკული პორტუგალიისა პარლამენტისა და თავრობის ინტერესის ნაკლებობისა და რესურსების დამატების გარეშე ზედმეტი პასუხისგებლობების მუდმივი დაკისრების გამო ავტონომია ჩავარდა კრიზისში და 1990-იან წლებში პრაქტიკულად იგი საბოლოოდ გაუქმდა. ხოლო 1974 წელს პორტუგალიაში დემოკრატიული რეჟიმის აღდგენის შემდეგ დამფუძნებელმა ასამბლეამ გადაწყვიტა აღედგინა ასევე ქვეყნის ორი ავტონომიური რეგიონი, ნაწილობრივ იმიტომ, რომ ერთის მხრივ ეს ხელსაყრელი იყო ინოვაციური თვალსაზრისით, რაც ჩამოგდებული რეჟიმის ყოველგვარი პოლიტიკის უარყოფის დეკლარირებისათვის იყო საჭირო, ხოლო მეორეს მხრივ კი ის ნაწილობრივ ინსპირირებული იყო იმით, რომ აზორების სეპარირების საფრთხის შიშით, რომელიც გაჩნდა რევოლუციის შემდეგ და რევოლუციაში ამ შემთხვევაში იგულისხმება ეგრეთ წოდებული მიხაკების რევოლუცია, რომელიც განახორციელა კაპიტნების მოძრაობა, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ მადეირას დახასიათების დროს და ვფიქრობ აქ ამაზე არ უნდა შევჩერდეთ. აზორის სტატუტის თანახმად ავტონომიის მიზანია მოქალაქეთა დემოკრატიული მონაწილეობა მართვაში, ეკონომიკურ სოციალურ განვითარებაში, რეგიონული ინტერესების სტიმულირებასა და დაცვაში, ასევე ყველა პორტუგალიელს შორის ეროვნული ერთიანობისა და სოლიდარობის განმტკიცებაში და ასე შემდეგ. აზორის პოლიტიკურ ადმინისტრაციული რეგიონული ავტონომია ხორციელდება პორტუგალიის კონსტიტუციისა და აზორის ავტონომიური სტატუტის ფარგლებში და არ ლახავს სახელმწიფო სუვერენიტეტს. ავტონომიის მარეგულებებს ძირითად სამართლებრივ დოკუმენტებს, რა თქმა უნდა, წარმოადგენს პირველში პორტუგალიის კონსტიტუცია და აზორის ავტონომიური რეგიონის პოლიტიკურ ადმინისტრაციული სტატუტი, რომლის პროექტსაც შეიმუშავებს აზორის რეგიონის საკანონმდებლო ასამბლეა და განსახილველად და დასამტკიცებლად ეგზავნება რესპუბლიკის კრებას. აზორის ავტონომიური რეგიონის პოლიტიკურ ადმინისტრაციული სტატუტის თანახმად რეგიონის ადმინისტრაციული ორგანიზაცია უნდა ასახავდეს რეგიონის გეოგრაფიულ, ეკონომიკურ, სოციალურ და კულტურულ სინამდვილეს, რაც უნდა ემსახურებოდეს აზორის არქიპელაგის მოსახლეობას. აზორის ავტონომიურ რეგიონს აქვს საკუთარი დროშა, გერბი და ჰიმნი, რომელიც მტკიცდება საკანონმდებლო ორგანოს მიერ და რომელთა გამოყენება რეგულირდება რეგიონალური საკანონმდებლო დადგენილებით და სხვათა შორის, რადგანაც სიმბოლიკა ვახსენეთ, უნდა აღინიშნოს სიმბოლიკასთან დაკავშირებული საკმაოდ მძიმე დისკუსიები, რომელიც მიმდინარეობდა ცენტსა და რეგიონს შორის, რომელიც დროშების კონფლიქტის სახელით შევიდა ისტორიაში და საბოლოოდ საკითხთან დაკავშირებით შეიქმნა ერთობლივი კომისია, რომელიც შეიმუშავებს რეგიონის სიმბოლოებს. ეს კონფლიქტი პრაქტიკულად წარმოადგენდა ერთ-ერთ ძირითად და ასე ვთქვათ საკვანძო მომენტს ცენტსა და რეგიონს შორის ურთიერთობის განსაზღვრა გამიჯვნისათვის. აზორის ავტონომიურ რეგიონს გააჩნია საკუთარი ავტონომიური როგორც საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელი ორგანოები. რეგიონის საკანონმდებლო ორგანოა რეგიონის ერთპალატიანი საკანონმდებლო ასამბლეა. ასამბლეას აქვს პოლიტიკური, საკანონმდებლო და მარეგულირებელი უფლებამოსილებები და მისი ფუნქციონირება ხდება პლენარულ სტომაზე ან კომისიებში. საკანონმდებლო ასამბლეა წარმოადგენს აზორელი ხალხის ღირებულებებსა და ინტერესებს, ახორციელებს საკანონმდებლო და მარეგულირებელ ძალაუფლებას და აკონტროლებს რეგიონის მთავრობას. საკანონმდებლო ასამბლეა შედგება პირდაპირი ფარული პროპორციული წარმომადგენლობის პრინციპის საფუძველზე 4 წლის ვადით არჩეული 57 დეპუტატისაგან. მისი მართველი ორგანოებია პრეზიდენტი, ბიურო და ადმინისტრაციული საბჭო. საკანონმდებლო ასამბლეის პრეზიდენტი ზედამხედველობას უწევს სამსახურების ადმინისტრირებას და შეუძლია ბიუროს ერთ-ერთ წევს ან გენერალურ დივანს გადასცეს როგორც ადმინისტრაციული, ასევე ფინანსური უფლება მოსილები, რომელიც მას კანონმდებლობით აქვს მინიჭებული. მეორე ავტონომიურ ორგანოს წარმოადგენს რეგიონის მთავრობა, რომელიც წარმოადგენს უმაღლეს ადმინისტრაციულ ორგანოს. რეგიონული მთავრობა შედგება პრეზიდენტის, ვიცე-პრეზიდენტის, ფინანსების დაგეგმვისა და ადმინისტრაციის, განათლებისა და კულტურის საკითხთა, ჯანმრთელობისა და სპორტის, სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების, ზღვისა და მეთევზეობის, გარემოს დაცვისა და კლიმატის ცვლილების, ტურიზმის, მობილობისა და ინფრასტრუქტურის, ახალგაზრდობისა და პროფესიული კვალიფიკაციის, რეგიონული სამდივნოების უფროსებისა და პრეზიდენტის რეგიონული მდივნის მოადგილეებისაგან. რესპუბლიკის წარმომადგენელი წარმოადგენს პორტუგალიის სახელმწიფოს აზორის
ავტონომიურ რეგიონში, რომელსაც ნიშნავს რესპუბლიკის პრეზიდენტი რესპუბლიკის მთავრობასთან კონსულტაციის შემდეგ. იმის გათვალისწინებით, რომ პორტუგალიის ავტონომიურ რეგიონებში რესპუბლიკის წარმომადგენლის ფუნქციებზე სხვა ვიდეოებში უკვე ვისაუბრეთ, აქ ამ საკითხზე აღარ შევჩერდებით. გარდა საკანონმდებლო ასამბლეის, რეგიონის მთავრობისა და რესპუბლიკის წარმომადგენლისა, აზორის ავტონომიურ რეგიონში მოქმედებს ასევე სხვა ისეთი ორგანოები, როგორიცაა კუნძულების წარმომადგენლობითი ორგანოები, რომლებიც შედგებიან თვითმართველობის ორგანოების, მუნიციპალიტეტების და ადგილობრივი საზოგადოების წარმომადგენლებისაგან. ასევე აზორებში ფუნქციონირებს დამოუკიდებელი რეგიონული ადმინისტრაციული ორგანოები და სპეციალური რეგიონული ომბუდსმენი, რომელიც ეროვნული ომბუდსმენის უფლებამოსილების გათვალისწინებით და მასთან კოორდინირებულად იღებს მოქალაქეთა საჩივრებს ავტონომიური რეგიონული ადმინისტრაციის ქმედებებსა და აქტებზე. აქვე აღნიშნავ აზორის მუნიციპალურ დაყოფაზეც და ვიტყვი, რომ მუნიციპალური თვალსაზრისით აზორის ავტონომიური რეგიონი შედგება 19 მუნიციპალიტეტისაგან. დასასრულს უნდა ვთქვათ, რომ რადგანაც აზორი და მადეირა უფლებამოსილებებითა და ფუნქციონირებით ძირითადად გავს ერთმანეთს, ასევე უკვე გაკეთებული გვაქვს მათი ზოგადი დახასიათება ცალკე ვიდეოში, ამასთან ცალკე საკმაოდ ფართოდ ვისაუბრეთ მადეირის უფლებამოსილებებზე, ამჯერად აზორის კუნძულების მეტ დეტალზე აღარ შევჩერდებით. ამ საინტერესო ავტონომიას სმენელთა ინტერესის არსებობის შემთხვევაში შეიძლება დაუბრუნდეთ მოგვიანებით. საომავლოდ კი პორტუგალიიდან გადავინაცვლებთ არანაკლებ საინტერესო ავტონომიების მქონე ქვეყანაში, იტალიაში, ასე რომ დაგველოდეთ დროებით.